ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ადმირალარი დღესასწაულია მიძღვნილი, მათ შორის 28 აგვისტო ღვთისმშობლის მიძინება მარიამობა გამოირჩევა. ღვთისმშობლის აღსასრულს ეკლესია მიძინებას უწოდებს, რადგან მან სულ ცოტა ხნით მიიძინა და როგორც ძილისაგან აღსდგა. ღვთისმშობელმა ბუნების კანონებს ძლია. მიწისაგან შექმნილი სხეულის კვლავ მიწად მიქცევა, ამგვარი სიკვდილი მის გვამს არ შეხებია. მან მიიძინა, რათა ნეტარი მარადიული სიცოცხლისათვის გამოეღვიძა. თავად იესო ქრისტემ მიიღო მისი სული, ცოტა ხანში კი უფალმა იგი ხორციელადაც გაიყვანა ამ ქვეყნიდან. ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს არც მიძინების შემდეგ მიუტოვებია ქვეყნიერება და დაპირებისამებრ მეოხია ყველასი, ვინც მას მიმართავს. ბევრ მწუხარესა და ჭირველს მან გულმოწყალების მრავალი სასწაული უჩვენა. ღვთისმშობლის შუამდგომლად მოხმობა ქრისტიანული ღვთისმსახურების ნაწილად იქცა. პირველი საუკუნიდანვე ეკლესია შეწევნას თხოვს და ადიდებს მას. ყოველდღიური საღამოს მსახურება მის დამი ლოცვით თავდება. ღვთისმშობლის ქვაში გამოკვეთილი საფლავი, ისე როგორც საფლავი მისი ძისა, ყველა მორწმუნისათვის თაყვანისცემის საგნად რჩება. უძველესი დროიდან ეკლესიის მიერ ღვთისმშობლის მიძინების მოსახსენიებლად 28 აგვისტოა დადგენილი. ის 12 საუფლო დღესასწაულთა შორისაა, რადგან ამ დღეს მაცხოვარი ყოველთა მიეგება დედასთვისას და თავის სავანეში დაასახლა იგი. მარიამობის დღესასწაულზე ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მრევლის სიმრავლით გამოირჩეოდა. ამ დღეს საზეიმო წირვალოცვა ტაძრის ღვთისმსახურმა მამა გაბრიელმა აღავლინა. და გაახსნეს რა აკლდამა იქ დედაღვთისმშობლის ცხედარი აღარ იყო და გარდამოცემა მოგვითხრობს, რომ ცოცხლად გამოეცხადა უკვე დედაღვთისმშობელი, მოციქულებს აკურთხა დალოცა ისინი. ანუ დედაღვთისმშობელი, როგორც გვასწავლის წმინდა გარდამოცემა, მისი ცხედარიც აღტაცებულ აყვანილ იქნა ცათა სასუფეველში. და სწორედ აი ამ დიდ დღესასწაულს აღასრულებს დღეს დედა ეკლესია და დღესასწაულებს ყოველი ქრისტიანი. რამე თუ დედაღვთისმშობლის გასვლის წამიდან ის გახდა ყოველთა დედოფალი, შემწე ყოველთა გლახაკთა ჭირვეულთა და ყოველისა ყოველთა მართლმადიდებელთა ქრისტიანთა მფარველი ჩვენი ქვეყნისა, ჩვენი ერისა. დავაზაასოს ჩვენი ერი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქალაქი და ჩვენი მთავრობა ღმერთმა და გააძლიეროს და გაამთლიანოს და განამტკიცოს სარწმუნოებაში და ღმერთმა იცხანს აცოცხლოს ჩვენი ერი. დავაზაასოს გაუნდა დღეს. გილოცავთ მარიამობას. მარიამ ღვთისმშობლის მადლი და კალთა გადმოაფაროს ღმერთმა სრულიად საქართველოს. გაიხაროს ქართველმა ერმა. ყველას ულოცავთ დღევანდელ დღეს. მრავალს დაისწარით ღვთისწყალობა და ფარავდეთ დედა ღვთისმშობლის კალთა მთლიანად საქართველოს, თითოეულ თქვენ თაგადგილესთან და ყველა ტყიბულებს. ტყიბულელებს ულოცავ წმინვალე დღესასწაულს, მარიამობას, ყველას უსურვებ ბედნიერებას, სიხარულს და მისი მადლი მთელ საქართველოს გადაეფაროს. ულოცავ მარიამობას სრულიად საქართველოს, მისი კალთა გადმოგფარებოდეთ, ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა და ყველას ჩამწელობას და ბედნიერებას უსურვებ და მარიამ ღვთისმშობლის მადლი მოგცეთ ღმერთმა მთელი ცხოვრება. გულით და სულით მიულოცავ მთელ საქართველოს მარიამობას. ჩვენი ქვეყანა არის წილხვედრი ღვთისმშობლის და გადავრჩებით, გამრავლდებით ჩემს პატარა ქალაქს, მშვენიერ ქალაქს უსურვე სიხარულს, სიყვარულს და გამრავლებას. მარიამობის დღესასწაულს ყველა განსხვავებულად აღნიშნავს. როგორც წესი, ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანები ამ დღესასწაულისათვის მარხვით ემზადებიან. შემდეგ კი საღვთო ლიტურგიას ესწრებიან და ეზიარებიან. არაეკლესიური ადამიანები ამ დღეს სხვადასხვაგვარად ხვდებიან. დღესასწაულის მიმართ პატივისცემას თავისებურად გამოხატავენ. რეგიონებში ზოგან მარიამობას დღეობა ჰქვია, ზოგან დღესასწაული და ხალხი ეკლესიაში შესაწირით მიდის.